პენიტენციურ სისტემაში მიმდინარე რეფორმები კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტებს საჯილასრულებისა და პრობაციის მინისტრმა გააცნო საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომა, ხანგრძლივი და ვიდეო პაემნები, ასევე ჯანდაცვის სისტემა საჯილასრულების დაწესებულებებში. ეს საკითხები იყო, რაზეც ხათუნა კალმახელიძემ განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა. სტუდენტებმა მინისტრის შეკითხვების და უსვეს დღესვე ცნობილი გახდა, რომ სექტემბრიდან კავკასიის უნივერსიტეტში სისხლის სამართლის საავტორო სამაგისტრო პროგრამები გაიხსნება. შეხვედრა მინისტრთან საჯილასრულების სამინისტროსა და კავკასიის სკოლას შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში გაიმართა. ვისაუბრეთ იმ მიმართულებებზე, რა მიმართულებებიც მნიშვნელოვანი არის და პრიორიტეტული არის ჩვენი სამინისტროსთვის საჯელახსულების პრობაციის და იურიდიული დახმარების კუთხით და რა თქმა უნდა ვისაუბრეთ ჯერ კიდევ არსებულ ხარვეზებზე, რა მიმართულებითაც სამინისტრო აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ ეს ხარვეზები საბოლოოდ აღმოიფხვრას. ჩვენ ჩვენთანაც კონტაქტი ამ სამსახურთან არ აღიქმება, როგორც რაღაც ბუა, რაღაც ისეთი დამაშინებელი ორგანიზაცია და ეს არის ასე გარანტიები, რომ ჩვენი ბავშვები იმუშავებენ სტაჟირებაზე, ან დასაქმდებიან ამ სამინისტროში ძალიან მალე.